ესეიგი ლომიდა ვეფხვი ხო აი უძლიერესი ცხოველები არიან ვიცით ყველა მარა ეს ვეფხვი არის უკვე დაგროზული რომ ლომთან მივიდა ცხოველების მეფე ხარ გავიგე მარა ანუ საიდან მოდის მემკვიდრეობით გადმოგეცა რამეში მოიგე თუ საიდან ხარ რა ცხოველების მეფე მე ყველა ძლიერი ცხოველი ვარ მოდი მაშინო ასე გავაკეთოთ ხა შევიდეთო ტყეშიო აჰა ღრიალი დავიწყოთო ჯერ ერთმა მერე მეორემ და რომელიც უფრო მეტ ცხოველს გამორეკავსო გარეთ შეშინებულსო ის იყოსო დღეისამას იქით მეფეო აჰა ლომი დარწმუნდა ლომი ჯანზე კი ბატონო არ არის პრობლემა და შევიდა ლომი ღრიალებს ინგრევა ყველაფერიცა ჩამოდის მითხა გამოცვიდა თუ ვინმე და რამე იყო შიგნით და ლომა ხო ხედავო რომ აგერის შედეგი რა ვეფხვი დაბრუნდით ეხას უკვე ჯერანაირი ფერები გაქო რა შედითო თავისუფლები ხართო და იცოდეთო რომ მეფეო თქვენ განკარგულებაშია რაც დაგჭირდეთ მოდით მკითხეთ დამელაპარაკეთ შევადარიგება იქნება ეს ვეფხვი უკვე აი როგორი გაღიზიანებულია აი აღარ შეუძლია რაკნას და შევიდა და ატეხა ღრიალი ფოთოლი ბალახი არ ჩერდება არაფერი გამოდის ყველაფერი გარეთ ამ ლომსაც უკვე უყვის და გადმოვარდა ეს ვეფხვი და დაეცაშვა ამ ტარიელმა ნატვინი აღარ შევიდა კარგია